საღამოში დობის მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას. დღეს პარასკევია და ჩვენი ანონსიდანაც შეიტყობდით, რომ ეთერში თავისთავად ტრადიციისამებ ჩვენს ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. Ну, დღევანდელ დღეს განსაკუთრებით მიხარი, ასე ვიტყოდი მე, ჩემი გადაცემა იქიდან გამომდინარე, რომ ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, მე ვფიქრობ სრულიად საქართველოსთვის ეს ფავორიტი კომპოზიტორი და შემსრულებელი გვესტუმრა, ჩემი უსაყვარლესი ცირა ბზიშვილი, რომელსაც მივესალმები, რომელიც უკვე არ დაიდარდო სტუდიაში იმყოფება და გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს უდარდელ ტალღაზე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. ცირა, მოგესალმები. მოგესალმები თაკო, ძალიან მიხარია ახალ სტუდიაში პირველად ვარ, გილოცავთ. მივესალმები ჩვენს ერთგულ მსმენელს. Там, რა ვიცი, რაღაცა დადგა ეთყობა ის დრო, როცა ის დღე ისეთი ძალიან ლამაზია და ძალიან ნათელია და ძალიან ისეთია უდარდელი განწყობის შემქმნელია. აი უკან ფონიც ისეთია არ დაიდარდოსებური და ძალიან გიხდება, მინდა გითხრა, ძალიან ლამაზად გამოიყურები და აქვე მინდა აღვნიშნო მადლობა, რომ ჩვენი გადაცემა სანამ დაიწყებოდა, ანუ გადაცემის თავშივე გავაჟღერე სიმღერა არ დაგეიწყო და რატო? იმიტომ რომ ამ სიმღერით დაიწყო ჩვენი ურთიერთობა, მეგობრობა და ეს არის შემოქმედებითი პარტნიორობა, ხო, ყველაფერი ერთად და ეს არის ერთადერთი სოლო სიმღერა, რომელიც ჩვენს ბაზაში იმყოფება შენი შესრულები და დღეს აი რიგით მეორე სიმღერა დაპრემიერდება. კი. ეს ნამდვილად კარგად მახსოვს ის პერიოდი, როცა მანამდე სტრიალებდა ჩემი სიმღერები, სანამ არ დაგივიწყებ ამოვიტანე, თუმცა ჩემი შესრულებით დუეტი ტრიალებდა მანამდე და ეს იყო პირველი სიმღერა მართლა და პრინციპში ამ სიმღერას ჩემთვის ჩემ შემოქმედებაში ცოტა სხვა როლი აქვს, იმიტომ რომ ამ სიმღერიდან დაიწყო მე მანამდე საბავშვო სიმღერებზე ვიყავი ძირითადად გადართული და ძალიან იშვიათად ესე ჩემი მეგობრების ან ესეთი კოლეგების თხოვნით თუ რაღაც ჩაიწერებოდა ეს რეალიტა რადიოში, მაგრამ პრინციპში აქტიური ჩემი შემოქმედებითი წინსვლა და ზუსტად აი ამ სიმღერიდან დაიწყო, რომელიც მამის ხსოვნას მიუძღვენი 8 წელი გახდება უკვე მალე ამ სიმღერის გამოსვლიდან და მას მოყვა შენი ნუმეტყვი. შენი ნუმეტყვი, ხო. სწორედ ამ სიმღერის პრემიერაზე, როცა მე ავტირდე, წარმოიდგე, ხო, 17 წელია არ დაიდარდოში მუშაობ და ძალიან იშვიათად, კი, სენტიმენტალური ვარ, მაგრამ იშვიათად რომ სიმღერაზე ვიტირო და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ მარტო ცირა სიმღერებზე ვტირი. ექსკლუზივი მაგწოს, თან მომწოს, ყოთ მაგარი ისე რომ მომწოს, მივტირო ტირი. და ზევდიან განწყობაზე ვდგები და სწორედ აი არ დაგივიწყებ და ის ნუმეტყვი რაღაცა ჩემთვის ერთად არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ სწორედ ამ სიმღერის პრემიერაზე იმდენად განვიცადე, მე მოვისმინე ის ისტორია, რატომაც შეიქმნა ის სიმღერა, მაგრამ ალბათ ყველა თავის ისტორიას ხედავს, ხო, ამ სიმღერაში და მე წარმოვიდგენ ჩემი ისტორია, ავტირდი და მაშინ გითხრა ნუმეტყვი უარს. სიმღერა მინდა, აი ასეთი სევდიანი, კი, სევდიანი. კარგად მახსოვს ძალიან და შემდეგ ძალიან მალე მოყვა ამას შენი ნუმეტყვი. შემდეგი სიმღერა უკვე შემდეგი ნაბიჯი ეს იყო და მე რა წავიდა და მინდა აღნიშნო ხა შენ თავად აღნიშნე რომ 8 წლის წინ და წარმოიდგინე ცირა აი ამ 8 წლის განმავლობაში მუსიკალურ თხოვნებში დღემდე მოთხოვნადია სიმღერა არ დაგივიწყე იმდენად მიკვირს და ძალიან უფრო მეტად რა თქმა უნდა מחარებს ეს ყველაფერი და ამაში რა თქმა უნდა თქვენი როლიც არის რა თქმა უნდა თქვენი როლიც არის იმიტომ რომ მაშინ ალბათ იმდენად სწორად მიაწოდეთ იმდენად ისე მოხდა ამ სიმღერის მსმენელამდე მიტანა, ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თუმცა კარგი ის არის რომ ესეთი ხარისხიანი დაიწერა სიმღერა, იმიტომ რომ ბევრი შეიძლება მიიტანო, მაგრამ არ მივიდეს, არა? ხო არა, ну რა თქმა უნდა, ყველაფერს თავის ეხა შორს წაგუყანს ამ დეტალებში ჩასვლა, მაგრამ ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, სწორად მიწოდება, სწორად გაკეთება, სწორად აღქმას და ასე იქნება მე ეს ჯაჭვი და 8 წლის შემდეგ
შემდეგ როცა სიმღერაზე მოთხოვნა, ვფიქრობ რომ ღირდა, ანუ რომ მოვიდანე. არ დაიდარდო სვენერებს ძალიან უყვართ ეს სიმღერა და ჩვენს Viber ნომერზე, ჩვენს Facebook გვერდზე, იგივე სატელეფონო ზარებს თუ ჩავთვლით, ითხოვენ დღემდე და ეს ძალიან მაგარია, როცა სხვათაშორის ამ სიმღერას არ დაგივიწყებს. მართლა ისეთი, ნუ რა თქმა უნდა, ძალიან გულწრფელი ისტორია აქვს და ძალიან ემოციური შიქთავსი აქვს, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, იყო ესეთი ამბავი, რომ ეს სიმღერა იყო როგორც დემო, ანუ ერთხელ მქონდა გამღერებული და ასეთი იყო Facebook გვერდზე, ესეთი სახით იდოდა. შემდეგ როცა გადაწყდა, რომ რადიოში უნდა მომეტანა გიორგის ძალიან დიდი ინიციატივით, მშვენიერაძის, ვერ შევცვალე, ვერ ვიმღერე მეორედ. ანუ ხო არის რაღაცა ისეთი, რომ კი, გაცილებით კარგად ვიმღერე, მაგრამ აღარ იდო ის თითქოს ის ემოცია, ის გულწრფელობა, რაც და არ მომეწონა და ის პირველი ნამღერია დატოვილი ამ ჩანაწერში. და ანალოგიურად არის ახლა აი ამ სიმღერაზე დღეს, რომელიც მოვიტანე. ეს სიმღერაც აი ესე ერთხელ ნამღერი შუაღამისას ზურამ ჩამწერა, მე ვიყავი კაბინაში შესული. არი ზურამ, ზურეთი შურმა. ჩემმა მეუღლე. ესე იგი, ჩემი კლიპების რეჟისორი. არ ვიცოდი, თორე მე შევაწუხებ. ნუ აი ეს თორცალია ზურა იქნებ ჩამწერა. არა, ზურა ყველაზე ისეთი მომენტია, მხოლოდ ცირას წერს. არა, მე სანმე ტყვის ვარ, სხვათაშორის ძალიან დიდი მადლიერი ვარ ამ ადამიანის მეგონაზე იმ ვიდეო რგოლის, რადგან ახლა ზურაზე ჩამოვარდა საუბარი, მინდა უთხრა მას მადლობა იმ ლამაზი ვიდეო რგოლისთვის, რომელსაც ძალიან დადებითი და კარგი ლამაზი და კარგი ნამუშევარია. მე ისედაც დარწმუნებული ვიყავი და კი, აი რატომაც ეს თვალდახუჭველი ვენდობოდი ზურას გადაღებიდან დასრულებამდე და პრემიერამდე და მადლობა, მე მადლიერი ვარ, მის ძალიან ძალიან მიყვარს და ზოგადად ძალიან მიყვარხარ თქვენ. და მადლობა ცირა შენი ცირისთვის, რომ აი ეს ბოლო ორი წელია კიდევ განსაკუთრებით, ეხა ჩვენ გიორგი მშვენიერაძეც ვახსენეთ და არ დაიდარდო, არის მდიდარი იმ სიმღერებით, რომელსაც წერს ცირა ბზიშვილი, რომელსაც სხვა შემსრულებლები ასრულებენ და ეს თავისთავად კარგია, იცი, ქართული შოუ ბიზნესისთვის, აი ამ ყველაფრისთვის თავისთავად სტიმულს იძლევა და იმ ღირებული სიმღერებისთვის, რომელსაც ჩვენ ქმნის ხვებისთვის, მაგრამ მიხარია რომ დღეს ეხა საკუთარი სამწოს სიმღერა. მე ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე, რომ ადამიანი როცა სანამ პროდუქტიული ხარ, უნდა გააკეთო და მართლაც ესეა, უმძიმესი პერიოდი გამოიარა ჩვენმა სფერო, მაგრამ ერთი დღე არ შემიწყვეტია მე. აი კოვიდზე ბოდი ვისაუბროთ, იმიტომ რომ შენი დაბადების დღე კოვიდი და მიხარია რომ გავეჯამთელდი და მე მიხარია რომ მარტო მე არ შემხვდო. ამ თემას როგორ არ შევეხოთ? კოვიდამდე ხო, არა, კოვიდის მერე აღარ ყოფილა რაც დავამართე და ასე შემდეგ, თუმცა ძალიან გულნატკენი ვარ მე ამ თემით და ალბათ მზადაც ვარ რომ ამაზე ვისაუბროთ. იყო პერიოდი, ხო, როცა ნამდვილად ძალიან ემოციური ვიყავი, ამ სენსიტიური ვიყავი ამ თემის მიმართ. კოვიდს რაც შეეხება, ნუ მართლა ძალიან ვუფრთხილდებოდი, მთელი წელი დისტანციურადაც მუშაობდი, აბსოლუტურად არ მუშაობდი რაღაც პერიოდი, ნუ სულ ვიცავდი რეგულაციებს, შემთხვევით მოდიოდა სტუდიაში, აბსოლუტურად ყველას ანალოგიურად კონდა ადამიანი. სხვათაშორის ჩვენ ვერ ვნახულობდით ერთმანეთს, ახლა მე მინდა პირდაპირ ერთში ვაღიარო, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ ზურა, შენ, ელენე იმდენად იცავდით აი ამ რეგულაციებს, რომ ვეღარც გეუბნებოდი, ალბათ ხალხი ვინც აღარ მიყურებს ის საერთოდ ვერ კადრებდი იმას, რომ მე გამოვალ რაღაცა სტუდიაში, ან ოჯახში მოვალ თქვენთან. ხო, მაგრამ აი ზუსტად ეს არის ამ დაავადების თუ ამ არ ვიცი რაღაც ამოუცნობი ვირუსის სივერაგე ვერ გათვლი ალბათ ბოლომდე ყველა რისკს და ასეც მოხდა ჩემს დაბადების დღეზე. ეს რაოდენობა რომ დავაფიქსირე, სხვადასხვა რაოდენობა ეწერა ხოლმე. სხვათაშორის ზატო ეწერა რაოდენობა, ეხა ანუ ზოგ მე მეწერა 10 კაციანი, იქ მე ხო 15 კაციანი. სხვადასხვა დროს, ანუ ადამიანები ხა შენ იქ იყავი და იცი რომ ანუ მოდიოდნენ, მიდიოდნენ ადამიანები ჯამში, ნამდვილად იყო 15 კაცამდე, მაგრამ ერთად აბსოლუტურად მთელი ყველანაირი რეგულაციების დაცვით გიორგისთან, რომელთანაც მეგობარს პირიქით
მეტად უფრთხილდები ამ დროს და ყველაფერი იყო აბსოლუტურად ყველანაირად დაცვით, მაგრამ ნუ ერთი ის რომ ეს მოხდა და ეს ფაქტი მოხდა და ძალიან უმეტესობა მართლა დავინფიცირდით, მაგრამ მეორე ფაქტი ის რომ ტყუილებზე ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია ნიუსები, ნუ ეხლა ქვეყნის მთავარი საინფორმაციო საშუალებებში რომ მეორე ნიუსი არის ის რომ შენ ხარ ქვეყნის რაღაც ამომგდები და შენი თიცება მესამე ტალღა. შენ მოიტანი საქართველოში კოვიდი, მესამე ტალღა. მესამე ტალღა შენიდან იწყება, ცოტა რთული ამ დროს, როცა შენ ძალიან რთულად ხარ, როცა შენ იბრძვი იმისთვის, რომ გადარჩეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და მართლა ყველაფერი რო ზედმიწევ ნიდგაკ დაცული გაკეთნულ არ ხარ. თან შენ განსაკუთრებით მე აღნიშნავ, ყველაზე ემოციური ადამიანი ხარ შენვე დაბადების დღეზე. და ყველაზე კანონმორჩილი თაკო, იმიტომ რომ ღამეც კი ქვეითა გადასასვლელზე არ გადავდივარ სანამ მწვანე არ აინტერესებს და არა, ალბათ რაღაცები ხდება, იმიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ალბათ გამიზნული იყო, იმიტომ რომ არ შეიძლება 10 დღის, 12 დღის შემდეგ ეს ინფორმაცია, რომელიც აღარდევს არსად, მოიპოვოს ჟურნალ, ესეთი რაღაცები არ ხდება. ან ვინმე განაწყენებული ადამიანის გაკეთებული იყო მის გამიზნულად, ან არ ვიცი, ნუ ყოველ შემთხვევაში გადავრჩით ყველაფერი კარგად, კარგად. აი არა შენ ისე ვაგძელებთ, გეწინება თუ გაგეხარდებათ, ვაგძელებთ. ხო არა, რაც არ გვაქვს ნამდვილად, აი ეხლა ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ გვაძლიერებს, ესეც გავიარეთ, ყველა კარგად არის, ყველა გადასარევად არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ და ეხლა ველოდებით მე როდის დავინფიცირდები. ხო არა, ამდონი ჟურნალისტებს, რომლებიც რაღაც აი სხვანაირად მოეთხოვებათ, მე ესე ვფიქრობ. არ შეიძლება ტყუილის გავრცელება, არ შეიძლება ადამიანების უბრალოდ ნიუსისთვის გამოყენება, მეტი არ არ შეიძლება კითხავთ, როცა ადამიანი ჯანმრთელობას ებრძვის და უნდა რომ გადარჩეს და თავისთავად უხერხულ მდგომარეობაში იმყოფება იგივე თავის ახლობლებთან, ხო? ხო, მასია. ნამდვილად. გეთანხმები. კარგი, ეხლა მოდი ვისაუბროთ უკვე აი სიახლეებზე, რომელიც შემდეგ კვირას გველოდება, თან მაგარი სიახლეები. კი, ძალიან ველოდები, სხვა შორის მეც, იმიტომ რომ ვფიქრობ, ძალიან განსხვავებული იქნება დღემდე, ანუ ჩემ შემოქმედებაში ჯერ არ ყოფილა ასეთი რამე. მომავალ ხუთშაბათს ექნება ჩემი შემოქმედების გულშემატკივარ საშუალება გარკვეული რაოდენობა ჩემი სიმღერების ერთად იხილოს იმედის ეთერში გია ჯაჯანიძის სხვა რაკურსში ჩემი შემოქმედებითი საღამო. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგუხადო გიას ამ ნდობისთვის, მიპატიჟებისთვის და სხვათა შორის მინდა ესეც ვთქვა იმ კომფორტისთვის, რაც მან გადაცემის კეთების დროს, თუნდაც აი დაორგანიზების დროს რამხელა საშუალებაც მომცა, იმიტომ რომ ვიცით, ყველაფერს აქვს თავის ფორმატი, ყველაფერს აქვს თავისი აბსოლუტურად ეცადა რომ ისე გამეკეთებინა, როგორც მე მინდოდა, როგორც მე ვხედავდი, ვინც მე მინდოდა, ვისაც მე ვხედავდი და ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, რომ ძალიან შედგა და ეს ყველაფერი უკვე შეგიძლიათ იხილოთ ხუთშაბათს. საინტერესოდ წარმოჩინდება და ძალიან მალე ვფიქრობ ანონსიც დაიდება და ყველა იხილოს რა ლამაზად გამოიყურები. აი ფანტასტიკურ ფორმაში იყავი მართლა და მე ძალიან გამიხარდა ის რომ აი ამ გადაღების პროცესში აღნიშნე კიდე ვაც იქ რომ გაჟღერდება ის სიმღერები რომელიც მე მიყვარს, მე ხტი აი რაღაცა სხვანაირად დავისვენე იმ საათების განმავლობაში, კიდევ ერთხელ ვისიამოვნე, რაღაცა პატარა ძალიან ლამაზი კონცერტი გამოვიდა, რომელიც ყველა ვერ მოხვდა, ყველა სიმღერა რომელიც მინდოდა რაღაცა, ანუ ყველაფერს თავისი რა თქმა უნდა მიზეზები აქვს, მაგრამ ვეცადე რომ საინტერესო ეს წარმომეჩინა ჩემი შემოქმედების რაღაცა ისეთი ნაწილი, სხვათა შორის არის 6 სიმღერის და 1 ვიდეო რგოლის პრემიერა. ანუ 6 სიმღერის ტელეპრემიერა, სულ 10 სიმღერაში, ეს საკმაოდ დიდი და გიორგი ციკლაურის კლიპი და პრემიერდება სიმღერა, რომელიც დღეს სხვათა შორის მოведი თუ არა გაჟღერდა ჩემს ეთერში, მეტად ძალიან მიყვარს სიმღერა, მაინც მიყვარხარ. ეს არის რაღაცნაირი სიმღერა, როგორ გითხრა, რომელიც აი როგორც არ დაგივიწყებზე აღნიშნეთ, აი წლები იქნება და იქნება. კი, პანდემიის დროს გადაღებული ვიდეო რგოლის, რომელიც ზურას ეკუთვნის
გიორგის სიმღერის ვიდეო ტელეპრემიერა იქნება. პანდემიის დროს ჩემი არის გადაღებული COVID-ამდე და COVID-ის შემდეგ. იცოდეთ ხალხო. ზურას გამოჯამთელებას ველოდებოდი, როდის დაამარცხებდა COVID-ს. რომ ეს დასასრული რამოდენიმე კადრი. არა და ვიცოდი რომ რაღაცა მაინც მოხდებოდა იმ შუალეჭე, ზუსტად ვიყავი დარწმუნებული და კიდევ რამოდენიმე სიმღერის პრემიერაც იქნება ხუთ შაბათს. 6 სიმღერის ტელეპრემიერა. და ჩემი მერე. შენი მერე. რომელიც ხალხო უკვე გიყვართ ის მე და აღარიჩით რაკნად, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თავს. ძალიან ლამაზი იყავი შენც ასევე და ძალიან კარგი. ხო, მე ფაქტობრივად მეორე სიმღერაში, რომელსაც გიასრულებს, იქ ცეკვა. მოცეკვავის როლში ვარ წარმოდგენილი. და სანამ სიმღერაზე ვისაუბრებდით ნახვამდიზე, თან ესეთი კარგი სახელწოდება გქონდა, თუ რამოდენიმე თვის წინ თუ გახსოვთ, რა ვამბობდი, რომ რაღაც მეთქი სიმღერა რატო არ არის ნახვამდიზე? ხო და აი არის. მე სხვათაშორის მასივე გითხარი, რომ მე მაქვს სიმღერა. ეთყობა მე გადამავიწყე, ისე გამიხარდა, აი მომწოს, იმიტომ რომ ზოგადად ადამიანები ისე უსიტყვოდ არ უნდა წავიდეთ. ალბათ უნდა უთხრათ ხანდახან ერთმანეთს ნახვამდის. ეს არ არის ეს რომ ნახვამდის და წავედი კარგად იყავი, არა, ეს იმენა ნახვამდის მე მოვალ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ცხოვრებაში ბევრჯერ გვიწევს ამ სიტყვის თქვა, ძალიან ახლო ადამიანებისთვისაც კი. და ნუ ეს რეალობაა, რას ვიზავთ და ნუ ელემენტარულია, რომ ხან შევძლებთ რო ვთქვათ ნახვამდის, ხან ვერ შევძლებთ და ისე მივდივართ, მაგრამ ნუ ვიღაცებს ვემშვიდობებით. როდის დაიწერა ცირე სიმღერა? ანუ სატელევიზიო პრემიერა ხუთ შაბათს იქნება, დღეს რადიო პრემიერა ექსკლუზივის სახით ჩვენს უდარდელ ტალღაზე და აი პატარა ისტორია რომ გითხრა ამ სიმღერის და შემდეგ მოვისმინოთ. ეს სიმღერა ძალიან ნუ საკმაოდ დიდი ხანია დაწერილია, მაგრამ სულ ვფიქრობდი რა სახით გამეკეთებინა. მოვსინჯე რამოდენიმე სტილში, მაგრამ ბოლოს მივხვდი, რომ აი ეს ვერსია, რომელიც დღეს არის წარმოდგენილი და რომელსაც ვასრულებ მე, ყველაზე ძალიან თავმდაბლად მინდა ვთქვა, მე არ ხო თავმდაბალი ხარ, მე იმიტომ არ ვაქტიურობ, იმიტომ რომ ზოგადად ავტორისგან მე სხვა ავტორებთან მიმართებაში ყოველთვის მithkvam ხოლმე და დღესაც ვიტყვი. ძალიან კარგი მომღერლების შესრულებითაც არის სიმღერები, მაგრამ ავტორი თუ ახერხებს და ამ სიმღერას მღერის, სხვა ენერგია მოდის და მე მგონი რომ არავის არ ეწყინება და ეს საწყენი ნამდვილად არ არის. ავტორს შეუძლია სხვა შინაარსი მოგაწოდოს, თუნდაც ნაკლები ტექნიკით, ნაკლები ხმით, ნაკლები შესრულებით, ნუ ამას მე სხვადასხვა შემთხვევაში ვამბობ. სხვანაირად იკითხება სიმღერა. ეს ვერსია, რომელიც ახლა ამ წუთში დაპრემიერდება, მე ვფიქრობ, რომ ამ შინაარსია ორი ინტერებული და ზუსტად გამოსახავს იმას, რაც ამ სიმღერაში დევს, თუმცა ამას მსმენელი მერე თვითონ შეაფასებს. ასე რომ ეს არის ის სათქმელი ალბათ, რაც მუსიკალურად ჩემთვის დღეს მისაღები იყო და რაც მუსიკალურად ამ წუთში მე მინდა რომ ვუთხრა ჩემს მსმენელს. 8 წლის შემდეგ. 8 წლის შემდეგ და კიდევ 8 წელი უნდა გელოდოთ, რომ სხვა სიმღერა კიდევ იყოს სოლო. ნუ შესაძლებელია. მე ვარ ძალიან გულწრფელი. 8 წელში მეც უკვე დაუბერდები და ეს სტუდიაც უკვე გასარემონტებელი იქნება. აი მიუხედავად იმის რომ ვარ ძალიან შრომის მოყვარე არჩე დები და სულ ვაკეთებ, არასდროს არ მაქრო, იცი, ეს სიმღერა ახლა ამდენ თვეში მეორე გავაკეთო. არა, უნდა მომინდეს რატო, აი რა ძალამადგია. ჩემი სიმღერები ხო ისედაც ძალიან ბევრია. და აღნიშნე და ეს აუცილებლად გაჟღერდება ტელევიზიით. შენ ხარ ის ადამიანი, ვინც წერს მუსიკას, ტექსტს, არანჟირებას, ყოველთვის ვთვლი ხოლმე თან არანჟირებას, ეს ყველაფერი მზადდება მისივე სტუდიაში. და პლუს ყველაზე დიდი პლუსი ის არის, როცა კომპოზიტორი თავად მღერის ძალიან კარგად და უნდა იმღეროს, მიხვდი? თორე არის თავისთავად ისეთი ადამიანები, კომპოზიტორები, რომლებიც შეება კარგი სიმღერების შექმნა, მაგრამ თვითონ ვერ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი საჭიროა კომპოზიტორ შემსრულებელი. ცირაბძიშე ამ ყველაფერს ზოგადად ისე. გარდა შემთხვევაში ხარისხიანია. კი ბატონო, არა, უმრავლესი მადლობა, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ რაც ჩამოთვალე, სხვა შემთხვევებში ამას მინიმუმ 4-5 ადამიანი ემსახურება. ჩემ შემთხვევაში მე ემსახურები მხოლოდ. რა თქმა უნდა, ეს მოითხოვს დროის რესურსსაც, უფრო
მომეც ენერგიასაც და ამაში მეტად ვიხარჯები ამ ყველაფერში და აღარ ვთვლი იმას რომ თუ მომინდება ვიმღერებ მოვიტან დავაპრემიერებ. უნდა იმღერო აუცილებლად. თუმცა ამ სიმღერაზე ვფიქრობთ მე და ზურა რომ ალბათ ამას გარკვეულ სახესაც მივცევთ. ეხა შეიძლება რაღაცა ისე წინასწარ არ დავიწყო ამ მაგრამ ექნება როგორც მთლიანი დასრულებული პროექტი და ასე ვფიქრობ რამოდენიმე სიმღერას ცხოვრების განმავლობაში სანამ ძალიან დაუბერდები რაღაცებს ავტორებს მოკლედ საკუთარი თავისთვისაც. აუცილებლად. მოდი სანამ ეც დაუბერდე. ცირა, არ შემიძლია არ კითხო შემოქმედებით საღამოზე. Ну, შემოქმედებით საღამო ფაქტიურად ტელევიზიით იქნება. სატელევიზიო, კი ბატონო. ის რაღაცა გარკვეული ნაწილი, როგორც შენ აღნიშნე, ძალიან ბევრი სიმღერა, ესეთ ღირებული სიმღერა შეიძლება ვერც კი მოხდა. Да, თქვა და ამ განაცემაში, მაგრამ მე მაინტერესს როდის იქნება ეს ყველაფერი, აი, საკონცერტო დარბაზში. სხვათაშორის, იცი რა არის, რაღაცა ეტაპებად დაიღო ეხა თითქოს და რამოდენიმე ეტაპის ერთდროულად მომზადება დამჭირდა. ეხლა ეს სატელევიზიო შემოქმედებით საღამო რაც იქნება, შემდეგი ეტაპი ის სიმღერები რომლებიც ვერ მოხვდა ამ სატელევიზიო განაწყენდა ეს ხალხი? კი, განაწყენდა. ხო, ნამდვილად. რატო არ განაწყენდები? არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ყოველთვის ვცდილობ დავაბალანსო ყველა ვინც მიცნობს არეცნა. ზოგადად ურთიერთობებში ვცდილობ რომ დავაბალანსო. ვინც მიცნობს არეცნა, ვინც არ მიცნობს და ეწინა ალბათ საკმაოდ არ მიცნობდა და მეც შეიძლება მე აღმოვაჩინე რომ არ მიცნობდა. მოკლედ, ეს სხვა თემა. შემდეგი ეტაპი ნამდვილად იქნება შემდგომი ჩემი შემოქმედებითი კიდე სხვა. ხო, იცი რატო? იმიტომ რომ აქ მარტო შემსრულებლებზე კი არა საუბარი, აქ არის ხალხზე საუბარი, მსმენელზე, მაყურებელზე, ვისაც უნდა შენი ნახვა, ვისაც უნდა პირადად მოვიდეს კონცერტზე, ჩაგეხუტოს, მოისმინოს, ისიამოვნოს, აი ეს მუხტი მიიღოს, რაც კონცერტზე მოდის. კი, მე ნამდვილად მინდა ამის გაკეთება და მე მზადები ამისთვის. ვაგროვებ მოკლედ ახლა იმ ენერგიებს და იმ რაღაცა შემოქმედებით ძალებს, რომ ამ ყველაფერს აუცილებლად, ძალიან აკადემიურად, ძალიან, ნუ ყოველ შემთხვევაში მე სადაც ვხედავ ჩემ თავს, არასდროს არაფერს არ ვაკეთებ თაკო იმისთვის, რომ ნიშნი გაკეთდეს, ოღონდაც იყოს მირჩევნი არ გაკეთდეს, მაგრამ თუ გაკეთდება, გაკეთდეს ისე, როგორც საჭიროა. რამდენად გამოდის დღეს ჩვენს პირობებში ამის ხარისხის კონტროლი, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მირჩევნია იყოს ის, რაც მე მინდა, ვიდრე ალტერნატიული რაღაცა სხვა ვერსიები, ამიტომ აუცილებლად გავაკეთებ, აუცილებლად იქნება მაღალ დონეზე და იქნება ისეთი ალბათ რომლითაც ვიამაყე. მეც და ის მომღერლებიც, რომლებიც მონაწილეობას მიხარია, რომ ჩემი ხარ, მოდი ასე ვიტყვი, კარგი რომ სხვა შემსრულებლები არ არიან, იმიტომ უკამათობთ ხოლმე. არა, ჩემი არა, ჩემი ხო მარტო ვარ და ვიტყვი, მოგიკითხავთ აქვე ყველას. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, ძალიან მიყვარხარ და მიხარია რომ ჩემს ცხოვრებაში არსებობ, იმიტომ რომ შენ ძალიან დიდი წვრილია ჩემს რეპერტუარს რაც შეეხება და აი ამ ფონისთვისაც რომელიც ახლა ჟღერს. როგორ მიხარია მეც აი ამის მოსმენა, იმიტომ რომ დღესდღეობით მე ვხვდები რომ ადამიანებში ძალიან უკან წავიდა ბევრი ადამიანური თვისებები და ჩემს გარშემო ყოველთვის ის ადამიანები არიან ხოლმე, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები შევინარჩუნო, ვისთვისაც ეს მორალური პრინციპები ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიყვარხარ მართლა. მიხარია რაც ჩვენ ერთად გაგვიკეთებია, ძალიან მიყვარს თქვენი რადიო, ყოველთვის მადლიერებით ვივსები თქვენს მიმართ და სულ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ არ მოვდუნდე რაღაცა გავაკეთო, თითქოს რაღაცა ისე ჩართულია, ისეთი სტიმულია ერთგვარი, არ დაიდა ეს მისასვლელი, ერთ-ერთი ისეთი გზა რომლითაც დაიწყე. ალბათ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ყოფნა და თქვენი არსება. არ დაიდარდოსა, ძალიან უყარხარ და მადლობა რომ დღეს გვესტუმრე და მადლობა.